კაი. აა, მოიყვე. აჰა, ეხლა გავთიშო. გავთიშო. ემასაც გავთიშო. ბატონო დავით, თვითონ მანქანა მოგეწონა. გე. მაგრამ მე მირჩევნია ცურვა ვიდრე მანქანა. შენ რო იცურაო? ეხლა ცივო თორე ეგ დროც მოვა. ანუ თუ ესეთი რაღაცა გექნებათ, ჩათვალეთ რომ გემიცაღებთ. მაგარი რაღაცა დრიფტი ქვია, ხო, სრიალს? არა, იქ ის დრიფტი? ამით შეიძლება რომ იდრიფტავ. ამითი არა. სხვა მანქანებიც არსებობს, რომელიც დრიფტავენ. სხვა მანქანები სხვა გვქონთ. ეს ჯიბეებში რაღაცა გილაგია, კიდე გამოტენილი გაქვს როგორც გატყობ. არა უშავს. შენ ჯიბეები მერე განვიხილავ. ხო, კიდე ერთი რაღაცა. ბატონო დავით. მანქანაზე ჩამოვყალიბით, რომ კაი რაღაცა. ერთი ცუდი ის აქვს, რომ ზედმეტი ელემენტი არ მოყვა, მაგრამ დიდხანს აყოფნის რა. ეს რო ჩამოვიდა ამაზონიდან. და ერთი ორი წუთი იქნება, 20. ხო. აი ეს კიდე ჩამოგვივიდა თურქეთიდან. აი ეს. ამის იმასაც ჩავდებ, რა ქვია, ლინკს. ეს არის მაგარი რაღაცა რა, ეს არის ზამთარშიც და ზაფხულშიც. ბატონო დავით, ეს გავმართი. ვთქვათ თევზაობთ, აი ეხლა ბევრნი არიან აქ მეთევზეები და მზე თუ შეგაწუხებთ. მე უკვე მაწუხებს.